მთავარ პროკურატურასთან ბავშთა სამყაროში ხანძრის შედეგად დაზარალებულების საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. დაზარალებულები ხანძრის გამომწვევი მიზეზების გამოძიებას ბავშთა სამყაროს ყოფილი დირექტორის გიორგი მაჭავარიანის და ასევე მთავარი პროკურორის ირაკლი შოთაძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვენ. როგორც დაზარალებულები ამბობენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, საპროტესტო აქციების შეწყვეტას არ აპირებენ. ადგილზე უსაფრთხოების მიზნით მობილიზებულია საპატრულო პოლიცია.